რამდენიმე წელში კი საქართველოში პროფესიული კადრების დეფიციტი აღარ იქნება. ფაშიზმზე გამარჯვების დღე ქართველი ვეტერანები დღეს ტრადიციულად ვაკის პარკში შეიკრიბნენ და საკუთარი ისტორიები კიდევ ერთხელ გაიხსენეს. მეორე მსოფლიო ომში დაღუპულებისთვის სულის მოსახსენიებელი პანაშვიდი უწმინდესმა და უნეტარესმა გადაიხადა. მოგვიანებით ვაკის პარკში ხელისუფლებისა და ოპოზიციის წარმომადგენლები მივიდნენ. ქართველი ვეტერანებისთვის საზეიმო მიღება დავით ბაქრაძემ პარლამენტში გამართა. ლიკა ბერაია დეტალებით. 66 მაისის აღნიშვნა ვეტერანებმა ტრადიციულად ვაკის პარკში უცნობი ჯარისკაცის საფლავთან შეკრებით დაიწყეს. მეორე მსოფლიო ომს პროცენტულად ყველაზე მეტი ქართველი შეეწირა. ომში წასული 700.000 ქართველიდან 300.000-ზე მეტი დაღუპულად ითვლება. ვეტერანები ომის მძიმე დღეებს იხსენებენ. ვომობდით 21 წლის ვიყავი, რომ ჩამოვედი მეორე ჯგუფის ინვალიდი. ფრონტიდან 6 თვე წაკი ივანოვში გოსპიტალში. არავის ეგონა ჩემი გადარჩენა ვარ 90 წელს ვარ ძალიან კარგად ვარ. ფაშიზმზე გამარჯვება მსოფლიოს მოუტანა მშვიდობა, მოუტანა სიცოცხლე, მოუტანა სიყვარული. მეორე მსოფლიო ომში დაღუპულთა სულების მოსახსენიებელი პანაშვიდი დღეს პატრიარქმა გადაიხადა. უწმინდესმა უცნობი ჯარისკაცის საფლავთან სანთლები დაანთო. შევთხოვეთ უფალს, რომ უფალმა მასაში ავყოფოს ის ადამიანები, რომლებიც დაეციან მეორე მსოფლიო ომის დროს. ცნობილია, რომ ყველაზე მეტი პროცენტულად დაეცა ქართველი ხალხი და ჩვენ მოიხსენებთ ისინი და ვეტერანები 9 მაისს ბოროტებაზე გამარჯვების სიმბოლოდ აფასებენ. ვაკის პარკში დღეს ოპოზიციის წარმომადგენლებიც მივიდნენ და ვეტერანებს გამარჯვების 66 წლისთავი მიულოცეს. ჩვენმა ვეტერანებმა და არა მარტო მათ, როგორც მაშინ უწოდებდნენ ზურგს და დღესაც ასეა, უზარმაზარ გამარჯვებას მიაღწიეს მართლაც განხორციელებულ აბსოლუტურ ბოროტებაზე. ადამიანის მასობრივი განადგურების ასეთი სრულყოფილი მანქანა კაცობრიობას მანამდე არ შეუქმნია. მინდა მეულოცო მსოფლიოს ყველა ქვეყანას, ყველა დედაქალაქს ფაშიზმზე გამარჯვება და მინდა უსურვო ქვეყანას ყველას, რომ მსოფლიო ომები აღარ იყოს საზოგადოებაში, აღარ იყოს ძალადობა. პირველ რიგში ქვეყანა უნდა ზრუნავდეს თავის ვეტერანებზე და ქვეყნის სიძლიერე და მთავრობის სიძლიერე არის ზრუნვა ვეტერანებზე. ომის ვეტერანებმა მილოცვები პირადად ხელისუფლების წარმომადგენლებისგან მიიღეს. დედაქალაქის მერის გადაწყვეტილებით თბილისში მცხოვრები 1348 ომის ვეტერანი ერთჯერადი ფულადი დახმარების სახით საჩუქრად 200 ლარს მიიღებს. მეორე მსოფლიო ომი გამოიარა 365 დღე არის დღესასწაული, თორე ის ხო საშინელება, რომელიც ხალხმა თავისი მხრებით ატარეს და გაიმართეს და სწორედ ამის მიმართ უნდა იყოს ქედის მოხდა თითოეული შთამომავლისაგან, იმიტომ რომ ეს არის სიმბოლო ბრძოლისა, რომელიც ჩვენ გვაჩვენა იმ ვეტერანებმა, რომლებიც დღეს აქ არიან და კიდევ მეტად და მხნედ წამოწევენ. ზეიმი, რომელიც ვაკის პარკიდან დაიწყო ვეტერანებისთვის პარლამენტში საზეიმო მიღებით დასრულდა. რუსთაველის დარბაზში პარლამენტის თავმჯდომარემ 150 დამსახურებულ ვეტერანს სადილზე უმასპინძლა და სამახსოვრო საჩუქრებიც გადასცა. ქართველ ვეტერანებს დავით ბაქრაძემ სამაგალითო თაობა უწოდა. 750.000 ფრონტზე წასულიდან 300.000-ზე მეტი სახში ვერ დაბრუნდა და თავი შესწირა ფაშისტთან ბრძოლას. დიდი ტკივილი იყო, ძალიან ბევრი სირთულე და წვალება გამოიარეთ და დღეს ჩვენ ყველა ერთად კიდევ ერთხელ გილოცავთ დღევანდელ დღეს, გილოცავთ 9 მაისს, როგორც თქვენი გამარჯვების სიმბოლოს, როგორც იმ დღეს, რომელსაც უკვე 66 წელია აღნიშნავთ და ულოცავთ ერთმანეთს და კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, თქვენი მაგალითი, თქვენი ბრძოლა, თქვენი თავდადება უნდა იყოს მაგალითი ჩვენი დღევანდელი თაობებისთვის. თქვენ ეს ომი მოიგეთ, თქვენი სისხლით, თქვენი ოფლით, თქვენი შრომით და იმ არაადამიანური პირობებით, რომელსაც თქვენ გაუზელეთ და დღეს კიდევ ფერდას გეხართ. იცოცხლეთ, იჟემჯელეთ, იბედნიერეთ, ღმერთმა მოგცეთ გამძლეობა და ბუნებას და განგებას ვთხოვ, რომ ჩვენთვის ეს 66 წლის 9 მაისი ბოლო არ იყოს. საქართველოში ამჟამად 6000 ვეტერანი ცხოვრობს. ქალაქის ყველა რაიონულ გამგეობაში მათთვის სპეციალურად საზეიმო სადილი გაიმართა.